ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ დასანქცირებულებს საქმიანობა გაურთულდებათ. აქ იგულისხმება ის, რომ არ შეიძლება საბანკო გადარიცხვები დასანქცირებულთან, არ შეიძლება ანგარიშების გახსნა, გართულდება, ხელფასებს ვერ ჩაურიცხავენ, სავარაუდოდ უნდა მისცენ ნაღდი ფულით თავის თანამშრომლებს. გართულდება დიდი თანხების, მილიონების ჩარიცხვა ტელეკომპანიაზე. ანუ ოფიციალური ფინანსური ურთიერთობა დასანქცირებულთან ჭირს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ბანკები არიან საერთაშორისოდ აღიარებული ბანკები და მათ სანქციების საკითხი უნდა გაითვალისწინონ. მით უმეტეს, რომ ჩვენი ორივე ბანკის აქციები იკიდება ლონდონში, ანუ დიდი ბრიტანეთის დედაქალაქში. ეს სერიოზულად გაართულებს პროპაგანდის საქმიანობას, სერიოზულად, რაც ძალიან კარგია. მით უმეტეს, რომ დავინახეთ, რომ ჩავარდა ყველანაირი დებატები, პოლიტიკური პარტიები იქ არ დავდივართ. ეს სწორია, თავიდანვე ჩემი პოზიცია იყო და ამ კამპანიამ შედეგი მოიტანა. მოგესალმებით ყველას.